სლოვაკეთში იმყოფება საქართველოს ვიცე-პრემიერ-მინისტრიც გიორგი ბარამიძე. ბრატისლავაში გლობალური უსაფრთხოების კონფერენცია სპეციალური სტუმრის სტატუსით დაესწრო. ღონისძიების ფარგლებში საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრაზე მან ისაუბრა საქართველოს ნატოში ინტეგრაციის მნიშვნელობაზე. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველო იყოს აქტიური საერთაშორისო არენაზე, რათა გააჟღეროს თავისი ინტერესები, გამოხატოს ის დამოკიდებულება, რომელიც გვაქვს ჩვენ ქვეყანაში მიმდინარე რეფორმებისადმი და საერთო ევროატლანტიკური უსაფრთხოებისადმი. და მნიშვნელოვანია, რომ საქართველო აქტიურად არის წარმოდგენილი ასეთ მნიშვნელოვან გლობალურ ფორუმზე, რომელიც ამ მომენტისათვის ცენტრალურ ევროპაში არის ყველაზე მნიშვნელოვანი უსაფრთხოების საკითხებთან დაკავშირებით ფორუმი.